4 წლის შემდეგ გორის რაიონის სოფელ ზარდიაანთკარში ქართველები საკუთარ სახლებს უბრუნდებიან. ოთხმხრივი მოლაპარაკების შედეგად ქართულმა მხარემ ბუფერული ზონის დაბრუნება მოახერხა სოფლის შესასვლელს და გასასვლელს ორი ქართული საგუსაგო აკონტროლებს. აბზე ამას ზარდიაანთკარში ყოფნა უსაფრთხოა, იმიტომ რომ ჩვენი სამგანცოების კონტროლებადი გახდა უკვე სოფელი, ახლობთ თვენახევარი არის. მოსახლეობაც იწყებს ნელა დაბრუნებას, ის მოსახლეობა იწყებს დაბრუნებას, რომელსაც უკვე საცხოვრებელი პირობები შესაბამება და არის სახლების ერთგვაროვნობაში ცხოვრება შეიძლება და 60 კომლიან შერეულ ქართულ ოსურ სოფელში 38 ქართული ოჯახი ცხოვრობდა აგვისტოს ომის შემდეგ ქართველებმა სოფელი დატოვეს. რუსებმა სახლები გაძარცვეს და დაწვეს. მიტოვებულ სოფელს 10 ოჯახი უკვე დაუბრუნდა ადგილობრივები იმ პერიოდს იხსენებენ, როცა საკუთარ სახლებს დაუვებდნენ. 3 სექტემბერს უკვე ჩამოვედით სოფელში. თელ სოფელს შემოვედით, რა ვიცი ვიყავით გასულები. ცხოვრობდი თავით თვითონ, დამშვიდებული იყო ეს ისა ცხოვრება ქვეყანა და მე დაიწყო ეს სახლების დაწვა და გავიქეცით ისე ეგრეს ოქტომბრის ბოლო იქნებოდა. ეხლა მოვტრიალდით, რაც პოლიცია შემოიყვანეს. ეხლა პოლიციის დადგომიდან მესამე დღეს შემოვედით უკვე სოფელში. ან ყველაფერს გავიკეთებთ, ყველაფერი იქნება, შუქები გავიკეთეს. და მეუნებიან, რომ რა სიწნარია. დაგიბურღამწყლებსაო, გამოგიყვანთო. დაგეხმარებითო. სახლები, რომლებშიც 4 წლის მანძილზე არავის უცხოვრია, მოსახლეობას გაძარცვული და დამწვარი დახვდა. თავისებურად ცოტა რთული იყო ახლა. მაგრამ ეხლა რა ვიცი, ელელა მე მგონი აღდგება ყველაფერი. ეხლა უფრო უკეთესია, ჩვენ ბინებში ვარ დაბრუნებული, უფრო უკეთესია, რა თქმა უნდა. ვცდილობთ, რომ აღვადგინოთ ელელა რა, ცხოვრებაი. ყოველთვის ჩემს სახლში მიჩვენიან, მე გინდა დაანგრეული იყოს და დაწული იყოს. სოფელში უკვე აღდგენილია ელექტროენერგია, მოწესრიგდება სასმელი წყლის პრობლემა და დაიბურგება ჭები. ამ დროისთვის მოსახლეობა სოფელში თავს უსაფრთხოდ გრძნობს, ადგილობრივები სოფელში ეტაპობრივად ბრუნდებიან.